გახდება თუ არა ქუთაისი მწვანე ქალაქის სტატუსის მატარებელი. Ამ საკითხთან დაკავშირებით იყო მსჯელობა ქუთაისის მერიაში, სადაც ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის რეგიონული დირექტორი კავკასიაში კატარინა ჰანსენი იმყოფებოდა. Შეხვედრაზე აღინიშნა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები აპირებენ ამ მხრივ გრანტების სახით კერძო სექტორში დასაქმებულ მცირე და საშუალო ბიზნესს დაეხმარონ, რაც როგორც ქუთაისის მერი ამბობს, არის კარგი შანსი, მით უფრო მაშინ, როდესაც ბიზნესს COVID პანდემიის პირობებში უდიდესი გამოწვევა აქვს. Დღეს ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ხელმძღვანელთან და მისი გუნდის წევრებთან. Საუბარი შეეხო სამ ძირითად მიმართულებას, ეს გახლავთ: მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერა, ასევე ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და ქალაქის გაციფრულების თემები, ქალაქის სერვისის გაციფრულების თემები. ვისაუბრეთ კონკრეტულ პროექტებზე, ვისაუბრეთ კონკრეტულ გეგმაზე, რომელიც იქნება ჩვენი თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, სამომავლო და ურთიერთობის გაკვირვებად გაწერილი პროექტები. Და ვფიქრობთ, რომ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან თანამშრომლობა, რომელიც საშუალებას მოგცემს ქალაქს, რომ დაიწყოს მწვანე ქალაქის სტატუსის მომზადებაზე მუშაობა, იქნება მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის. ამასთან ერთად იქნება გარკვეული საგრანტო კომპონენტი, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ეს მომზადებული პროექტები უკვე რეალობაში გადავიტანოთ და ვაქციოთ რეალურ პროექტებად. I'm very pleased with the meeting. Მოხარული ვარ, რომ დღეს გვიმასპინძლა ქუთაისის მერმა. ჩვენ საკმაოდ საინტერესო და ნაყოფიერი დიალოგი გვქონდა. ვისაუბრეთ ქალაქის ინფრასტრუქტურასა და იმ მრავალ საკითხზე, რაც ქუთაის სამომავლოდ განვითარების კუთხით მეტ შესაძლებლობებს გაუჩენს.